Sagamoshi dobisa kalbatonebuda batonebo. Dges shabatia sagamos 9 saati da traditsionalat etershia iluzioni Real TV-ze. Mat visats giqvart detektivebi, dges chven namdilat kargi sachukari mogimzadet. Filmi romelits tavidan bolomde migizidavt, filmi romelits tavidan bolomde chaekhvevit am intrigebshi da bolomde ver gaigebt. Vinaris Mukuleli. Tu amas daumatet rom es filmi atas 1957 cels Agata Christie's nazarmoebis mihedvit aris gadagebuli, mashin uke albat qualaperi chventvis tvalnateli gaxteba. Dia kham filmis zarmateba 1957 cels ganapiroba rogorc misma chakhlartulma siujetma, aseve mashi mtavar rolis shemsrulebelma, legendarulma da ukavma Marlen Dietrichma. Miuhedavt imisa, rom zalian didi droa am filmis gadagebidan gasuli, dges tven mas kidev ertkhel siamunebit nakhavt. Amas daumatot kidev misi shenkmneli rezhisori Billy Wilder-i, romlis tundats erti filmis dasakhelebats ki sakmarisi ikneba, es gakhlavt qvelastvis saqvareli jazzshi mkholod khalishvilebi arian, rom uke aseve kidev erti nyuansi emateba turis gamo unda vnakhot es filmi. Dar acum am avut o siujet țarmocuebi, am filmis, da, oltis detectiv, tanda ca și lebi, ești joli, anecdote, imaxente, anecdote, smagoare. Rodesat, cadis, Agata Christie's detective, kinotiaci, mi disori, șecoare bulițului, zeci șecoare bulițului, cu idulul pe bilet, dar rodesat, controlior, satul tian romohios, controlior, eu nevarom, culeli, baric maheria. Așa rom, îi vegan s-o vas arce că când ați înăsă arget cu tvinarism culeli, tumtza ați înăsă rimas că tuturor cei cei filmi dați cuvânt de zălien să intereso sau bari culeli, cei cei trevandel stu martan să cătu sau doru plebata asociații stau jumare, patroni giga cu balatzea cei cei stu mare. Te dîmă lovă patroni giga roi muzion și hart tres. Te dîmă lovă Tres șevet de birou mai cronometra și romelis ce îngua cu titmis, de lembe ursa interes o temă șeve hot. Tuen arți tu se didihani erați am tanam de obază da inișnet, tumța, am asociații să se ducat activuri mușau vada sa hăli, sori dam period, dam ca hta colas tuis snobili. Zaim beuri mi martule bit zalian, kmeditina bice pica da idga, sigo, cu el autore, sigo, muzica, tu scenarii, tu asșem de. Magram, mă mahsus rom ase zalian aktivurat dghemde, ebzvit mek obreobas, internet site-ebze. Ai rogor aris, modit davicot da miqvetan udevrulat. Ai es uchovri filmebit davicot. Rogor aris dasuli dges, shve rogorc kinoteatrebshi, aseve telesiurtseshi. Didi matloba kidev ertkhel moqvevistvis mogesalmebit. Samtsukharot tken sorad aghnishnet, miuhedavat imisa ro tken არც თუ ისე დიდი ხნის წინ დაიწყეთ ბრძოლა და აქტიური ბრძოლა აი ამ მეკობრეობის არაკანონიერი გამოყენების წინააღმდეგ. Ჯერ ალბათ ძალიან ცოტა დრო გავიდა იმისთვის, რომ ეს სრულად რაღაც შედეგს მივახციოთ და ეს კიდევ რჩება ძალიან დიდ პრობლემად ნებისმიერი არამარტო ქართველი, არამედ უცხოური ფილმებთან, უცხოური ფილმებთან მიმართებაში. Საკმაოდ დიდია. Ქართულზე მე მინდა მე ცალკე გავჩერდე. Კი ბატონო, მე უცხოურზეც მოგახსენებ, საკმაოდ დიდია წილი, ზოგადად ქართულ ბაზარზე გამოყენების უცხოური ფილმების, სადაც არ არის მოპოვებული ნებართვა. Სადაც არ არის დაცული ყველა ეს პროცედურა, რომელიც უნდა იყოს იმისთვის, რომ ეს ამ ფილმის ჩვენება, ამ ფილმის რეალიზაცია ხდებოდეს იმ ჩარჩოებში, რაც დადგენილი არა მარტო საქართველოს კანონმდებლობით, არამედ მსოფლიოში აღიარებული კანონმდებლობით, საერთაშორისო კანონმდებლობით. Პირველ რიგში ეს ეხება, რა თქმა უნდა, ფიზიკური დისტრიბუციის ადგილებს და ინტერნეტ სივრცეს. Ეს არის ორი ძირითადი წერტილი, ასე ვთქვათ, სადაც ყველაზე უფრო დიდია, ყველაზე უფრო მწვავედ არის ეს პრობლემა წარმოდგენილი დღეს. Ეგ ასაგებია, რომ ჩვენ დავშვათ უცხოურ და აი რუსულ საიტებზე გავლენა არ გვაქვს, მაგრამ აი ქართულ საიტებზე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ჯარიმებიც და 1000 სანქცია მე მგონი, აქვს ეფექტი. Ვიცით როგორ არის, რომ მე გეტყვით, რომ დღემდე ჯარიმა როგორც ასეთი ჩვენ კანონმდებლობით, რა თქმა უნდა, განსაზღვრული გვაქვს, რომ ასეთი დარღვევისთვის მოქმედებს ჯარიმა. Და საკმაოდ არც თუ ისე პატარაა ეს ჯარიმა, 500 ლარიდან იწყება და 3000 ლარამდე. მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ ჯარიმის ამოქმედება ვერ არ მომხდარა. Და ეს პირველ რიგში არის გამოწვეული იმით, რომ ჩვენ პირველი რაც ალბათ რასაც უნდა ვებრძოლოთ, ეს არის საზოგადოებრივი ცნობიერება.
ცნობიერება იმ კუთხით, რომ დღეს ჯერ კიდევ ფილმის არალეგალური იგივე ინტერნეტ გვერდიდან ჩამოტვირთვა და შემდეგ მისი ნახვა თუ რეალიზაცია არ მიიჩნევა დარღვევად, არ ხდება იდენტიფიცირება ადამიანში იმის ადამიანის ცნობიერებაში იმისა, რომ ეს არის დარღვევა. Სწორედ ამას ვებზით ჩვენ ჯერ პირველ რიგში, რომ სწორედ ეს მიდგომა შევცვალოთ და არათუ არა მარტო მომხმარებელი და პირველ რიგში მომხმარებელი, არამედ თვითონ აი ამ ვებგვერდის ადმინისტრაცია, ვინც ასეთი ფილმების განთავსებას აკეთებს ვებგვერდებზე, ადმინისტრაციამ აღარ გააკეთოს ეს და აღარ მისცეს მომხმარებელს საშუალება, რომ არალიცენზირებულად შეიძინონ, ან უფასოდ ჩამოტვირთონ თუ ჩამოკაჩონ ვებგვერდებიდან ეს ფილმები. ესაა ძირითადი პრობლემა. მე მიმაჩნია, რომ ამ პრობლემის აღმოფხვრისთანავე ძალიან ცოტა იქნება წილი ჯარიმების და რაღაც დამჯერების. ეს რა მაინტერესებს ხა, ზოგადად ეს ყველგან არის, ვიცით, ფილმები, მე მგონი ის ვიმეორებ ხოლმე ამ ფრაზას, რომ თავის შემქმნელ და ამდგმელ რეჟისორს არ აქვს ხეირიანად თავიდან ბოლომდე ნანახი, რომ უკვე ინტერნეტში დევს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მსოფლიოს კინოთეატრებში მაინც მაყურებელი მიდის კინოთეატრში და არნახული შემოსავალი აქვს მილიონობით დოლარს ითვლის. Ну, ეს უკვე ზოგადად კონკრეტულ ფილმზეც არის დამოკიდებული. გასაგებია, რომ ნამდვილ კინომანმა თუ კინოგურმანმა უნდა ფილმი მართლაც ეკრანზე ნახო. ჩვენთან ეს ჯერ არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა არც კინოთეატრების სიმრავლით გამოვირჩევით და სულ ორი სამი კინოთეატრი გვაქვს, მაინც მაყურებელი უმეტეს შემთხვევაში უკვე აღარტატეს. იკლო მაყურებელმა მაინც ურჩევნია ნახოს ის დაბალხარისხიანი, აი ეს ასე ვთქვათ, პირატული პროდუქცია თქვენი აზრით არის. იცით რა, პირველ რიგში მოდით ვთქვათ ასე, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ცნობი გასაგებია, თვითონ მასში უნდა იყოს ეს ცნობიერება, შენ მოდი ესე ვთქვათ პირდაპირ, ძალიან უბრალო ენაზე ვთქვათ, რომ ეს არის მოპარული, ხო? პრაქტიკულად შენ იმ მოპარულის თანამონაწილე გახდები და რაღაცა ეს რაღაც ეტაპზე ძალიან ბევრში მართლაც უკვე ნელ-ნელა ყალიბდება ეს აზრი და ვფიქრობ, რომ თქვენი მუშაობის შედეგად ძალიან მალე იქნება შედეგი, მაგრამ აი მაინც იცით რა, მე ესე ასე ვხედავ ამ პრობლემას, რომ საქართველოსში პირველ რიგში ძალიან დიდი პრობლემაა ის, რომ სოფლიო პრემიერა, რომელიც სწორად აღნიშნეთ, ისედაც ძალიან ცოტა კინოთეატრში, რაც არის თბილისში თუ საქართველოს სხვა რეგიონებში, სოფლიო პრემიერები მის გამოსვლამდეც კი ინტერნეტში ხელმისაწვდომი ხდება. ესაა პირველი ყველაზე უფრო დიდი, ასე ვთქვათ, დამრტყმელი კინოთეატრებისთვის და ეს ძალიან დიდ ზარალს აყენებს. ამაზე ჩვენ საკმაოდ კარგად ვართ ამაში ჩახედული, იმიტომ რომ აქტიურად თანამშრომლობთ კინოთეატრებთან და მათი ეს პრობლემა საკმაოდ კარგად ვიცით. გარდა მაგისა, მე ასევე მიმაჩნია, რომ ეს არის თვითონ კულტურა კინოთეატრში სიარულის, რაც ასევე დაბალია ქართულ საზოგადოებაში და ასევე სოციალური ფონი იმისა, რომ გადახდის უნარიანობა სამწუხაროდ არ არის ჯერ იმ დონეზე ასული, რომ კინოთეატრში თუნდაც 10 ლარი პირობითად ვიძახი გადაიხადოს ადამიანმა და აქტიურად იაროს, რომ მაშინ როცა უფასო ალტერნატივა აქვს გვერდით და ამ შემთხვევაში ის უკვე ხარისხს ნაკლებად აქცევს ყურადღებას. აი, სწორედ ესაა პრობლემა, რომ უფასო ალტერნატივა, როცა ბიზნეს და კინოთეატრი ბიზნესი ყავს კონკურენტი უფასო და არაკანონიერი პროდუქციის სახით, ის რა თქმა უნდა არათანაბარ კონკურენციაში. აქედან გამომდინარე არის გამოწეული ის, რომ დღეს კინოთეატრში თუ ბილეთი ზოგიერთი ადამიანის მოსაზრებით არის ძვირი, ეს ამით არის სწორედ გამოწეული. იმ შემთხვევაში თუ აღარ იარსებებს პირატული, ეგრეთ წოდებული პირატული ვებგვერდი და აღარ ექნება მაყურებელს საშუალება, რომ უფასოდ შეიძინოს და ნახოს ფილმი, ეს გამოიწვევს რა თქმა უნდა მოთხოვნის გაზრდას კინოთეატრებში, რაც თავისთავად ხადია გამოიწვევს ფასის შემცირებას, იმიტომ რომ რეალიზაცია მოიმატებს. ესაა სწორედ პრობლემა იგივე ფიზიკური დისტრიბუციის დროსაც, როცა CD DVD-ზეა საუბარი. ესაა ძირითადი პრობლემა. და ესეც, როცა ინტერნეტი გახდება ლეგალური, იქ არ არის საუბარი, რომ ხელმისაწვდომობა არ იყოს დაცული. კინოს ფასი, რომელიც ინტერნეტში იქნება, საკმაოდ ხელმისაწვდომი უნდა იყოს იმისთვის, რომ მაყურებელმა თუ მას სურვილი აქვს, რომ სახლში უყუროს მეგობრებთან ერთად და არ უნდა დიდ ეკრანზე ყურება, არ არის თქვათ კინომანი, მას შეუძლია გადაიხადოს მინიმალური თანხა და შეიძინოს. მაგრამ დღეს ეს ძალიან დიდი პრობლემაა. მე არ შემიძლია არ აღნიშნო ქართულზე ვსაუბროდით, რომ აი რაც შეეხება ქართული ფილმების მიმართულებით, თქვენი მუშაობის შედეგად ამ ხრივ
Italia nici te ușe de gimi este ulea. Aici tot martlat, îi coi perioade, rodesat suge cartulii filme bici, sau ce zogi darbași gata ge buli cu mobiluri tu. Schada s-a xerxebit camerit ce diodnen. On sute xa xerxebnen meu re mesametres. Esi de boda internet ce esuke namrila dau dam grupele cu cartulii cinematografii. Sunt doar vici trogor câte vara, trogor toale bici, trogor daust mozi doli tanhe bici. Da, uke rodesat sum. Xal internet ce tagi de benda absolut zage bici. Dacă cotul de bici, uke agar avizi arunci teva subiu, ședex checkmas cartul de ai am chiar tu cei ședex mi-ați zis, rogor muhtar. Picro pro ședex albat bolom de jerki te vor mi-a zis. Zare progresiv, progresiv, așcara, imi tot vrem cartul de filmi și am trăvași. Modi tu cotul mesari ședare vit patara, moțuloba filme bis. Arip patara bazari, când am găsit dinare, da controli upro martivi. Ჩვენ თითქმის ყველა ვებგვერდი აღმოაჩინეთ, რომელიც სადაც კი ხდებოდა ქართული ფილმის განთავსება. Და ყველა ვებგვერდს ინდივიდუალურად დაუკავშირდით. Გახსოვთ ალბათ ჩვენ კინოთეატრების ქსელთან ერთად აქციაც კი წამოვიწყეთ, არ მოიპარო ფილმი სახელწოდებით. Და ყველა ვებგვერდს თხოვეთ, დავარწმუნეთ, დაუკავშირდით, აუხსენით. Cum își niște odni naracanoni ersa cum i-a nobastă. Ai rănat cei liți amboi da. Săcmau de dinăcili. Săcmau de dinăcili. Mă mîndeau de carom. Ai susțat acum brunde vi. Ce gan aghnișne. Snobi are vis problemas. Isrom tres. Ive webgard ze gan tău se buli ogușin. Cartul îi romeli me filmi. Ez zil te dati ost ore dimis brali rom. Manari ce odarom amisuple bar conda. Pagosti că țin gawa gabinet. Rom amisuple o masară acusta. Ez aricano dar cuva. Ist am avut anam și romul obaze, ta is cartul filmi, trăsim pe gărzi agarar se vops. Trăsim pe cartul filmi și am trăsit și ghiacharul filmi și am trăsit și romelis. Ai cadareba martlat, rozalian, didi, toale, bitxteba, imitor, acarari sau bari milioane bzeda, sau bari imtanhe bzeda, romelis, mozi tot zalian znelia, dar cartul filmi. Zalian e ori specialist, e cozesc, nu, operatore bitu, crimiore bitu, catre bitu, car gero, e schalhi sacum de bai, sunt negați nobinuri. Ai să te înabice, bicele, bă, dar în beuri Adamiani, un șef. Acum, Isle Gordon, romel, s-a tauseb, da, amit ma urebel să arțim, scartul films, da, Isle producer, tu regisori, romel, Iheb, Stres, Ideu, Zualox, da, mere n-a fost romel, s-a reacționat cu Geba, hala, varga, da, Iheb, simtor, elementar, o să-ți trebuie agare knebam, tu ar mua actina realizația, da, realizația este ertertic, o las didiat ghili, are risc în o teatri, ho. Da, și am de acum pe șeileva, vidlo, parac, o DVD producție, zero, romel, nu tanda, tane, soplu, tendenția, rom, tandatan nu creva bazridan, da, ce anat suleba hteva, igive internetit, da, kinoteatrit. Tu ai închide verti inițiativa, ca tu bravo inițiativa ta, ca romel sa ai salke, ca când nebulă te hiva muzica. Uți hor, prin nepsi, ca muhe nebul muzica. Ai procedura rogor. Deci, rogor, ai axa cum au drtula, dar tula drogor, și el va să se înlăță, dar turli, o să. Uți hor, prin nepsi, ce am trăvași. Ne bismeri cartul business, în America, e nepsul scor, când se scrie televizia, se scrie pe scoada, scoada studie, bitua se șemde, s-a reclamă companie, bitua se șemde, filmi s-a amunat, de asta, se șemde, rodise scridulo pe namas. Ჩვენი anum de blobitat, da, uțhori, anum tanam de rom, soplios, titkim scoala cu ernesca, anum de blobitat, ca ansa zgrulliarom, ik, cam o enebuli, muzica ze, sau toro upleba, argaicema. Anu, film și cam o enebuli, muzica, compozitorii supleba, dar surliam holod, cu ernebși arsebuli, sau toro upleba, bis asociație, bis mir. Erta derti cam o naclesia, este muzica, s-a dat, tu e nu erna, hot, helșe grullebas, aramartos a cartoloșe, avem soplios, salian burke, pana și s-a dat, ihidos, magalita tromelimetele companie în filmi, da, ik, mas, nahidicone, s-a seve, sau toro upleba, muzica zeți. Aseti ხალხი კულება არ შეიძლება იყოს, სიმთან რომ კანონმდებლობები იკრძალავს ამასთან. Ამიტომ არის რომ კომპოზიტორი ამ შემთხვევაში მუსიკის ავტორი, კანონთარი დაცული რომ მან ფილმის რეალიზაციის და კომერციალიზაციის დროს მიიღოს დამატებითი ჰონორარი. Ეს მას იცავს საერთაშორისო კონვენცია, მას იცავს ადგილობრივი ქვეყნების იმ ადგილწარმოშობის, ასე ვთქვათ, ქვეყნების კანონმდებლობაც კი. Და საქართველოს კანონმდებლობაში ეს ასეა დარეგულირებული. Სწორედ ამიტომ არის რომ მუსიკა გაცილებით უფრო დიდი სეგმენტია ჩვენი საქმიანობის, იმიტომ რომ მუსიკა გამოიყენება არა მარტო ფილმში, ძალიან ბევრ პროდუქციაში თითქმის საავტორო უფლებებით დაცული ნაწარმოებების, ასე ჩვენ ვარეგულირებთ, 60-70% არის მუსიკა.
თქვენ საკმაოდ ცნობილი იურისტი ბრძანდებით. Ამიტომ დღევანდელი ფილმი ფიქრობ რომ თქვენ ცოტა ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ მასში სხვათა შორის კინემატოგრაფის ისტორიაში ყველაზე ნათლად არის წარმოჩენილი სასამართლო განხილვა. Da, სხვათა შორის ასევე დასაწყისში ვთქვი, რომ დღევანდელი ფილმი ბრალდების მოწმე Agatha Christie-ის ნაწარმოების შესანიშნავი ეკრანიზაცია. Ძალიან შეიძლება შემთხვევა, როდესაც ვსაუბრობთ წიგნი და ფილმის ეკრანიზაცია რაღაც ემთხეოდეს და კარგი გამოდიოდეს, მაგრამ თუ ჩვენ გავიხსენებთ იგივე Agatha Christie-ის ნაწარმოებს 10 პატარა ზანგი, ან მკვლელობა აღმოსავლურ ექსპრესში, რომელიც ბრწყინვალე ეკრანიზაცია იყო და შეიძლება რაღაც მომენტში წიგნიც კი შეეცვალა, აი ბრალდების მოწმეც სწორედ ამ რიცხვს მიეკუთვნება ასეთი ფილმების. აქვე მე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი, რომ დღეს მე არ შევჩერდი შეგნებურად მარლენ დიტრიხსე, იმიტომ რომ ჩვენ უახლოს მომავალში კიდევ ერთ შესანიშნავ ფილმს ვამზადებთ საეთეროდ და სწორედ მთელი ჩვენი გამოსვლა მაშინ მთლიანად მიეძღვნება მარლენ დიტრიხს, მის ცხოვრებას, მის შემოქმედებას, ამ შესანიშნავი ამერიკელი და გერმანელი მსახიობის და მომღერლის არც თუ ისე ავარდებით მოფენილ შემოქმედებით თუ პირად ცხოვრებას და ფიქრობ რომ ეს ჩვენი მაყურებლისთვის საკმაოდ საინტერესო იქნება. დღევანდელი ჩვენი გამოსვლა კი მე პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გაგიხადოთ კიდევ ერთხელ მე და წარმატებები გისურვოთ გულწრფელად თქვენ საქმიანობაში და დარწმუნებული ვარ რომ თქვენი საქმიანობა და თქვენი მიზნები ყველაფერი სისრულეში იქნება მოყვანილი და წარმატებით დაგვირგვინდება. აი დღევანდელი ჩემი გამოსვლა კი მე მინდა ერთი ციტატით დავამთავრო, იქიდან გამომდინარე რა კი მე არ მოუხები ფილმის სიუჟეტი და არ გავამხილე რაღაც დეტალები. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ფრაზა, რომელსაც ახლა წავიკითხავ, ასე ვთქვათ, მოდი ამ ფილმის პრომოტ ჩავთვალოთ. თორე ყველელი პარიკვა ხელი არის. ხო, თორე აღმოჩნდა პარიკვა. სასამართლო პროცესის იდეა მდგომარეობს იმაში, რომ თუ აიძულებ ორ მატყუარას ერთმანეთი ამხილონ, მაშინ სიმართლე ზედაპირზე ამოტივტივდება. ჯორჯ ბერნარდ შოუ. მოდით ნახოთ ყველა ბრალდების მოწმე. მე კი მე და ჩემი სტუმარი მომავალ შაბათამდე გემშვიდობები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, საუკეთესო სურვილებით. მომავალ შაბათამდე.